Stikia იყო წუხელ რუსთავში, ჭარბმა ნალექმა და ძლიერმა ქარმა მოსახლეობას პრობლემები შეუქმნა. დატბორილია ცენტრალური ქუჩები, საცხოვრებელი სახლები, სარდაფები და პირველ სართულზე მდებარე მაღაზიები. შეფერხდა ტრანსპორტის გადაადგილება, გადაიკეტა რამდენიმე საავტომობილო გზა. ქალაქში ერთი საათით გაითიშა ელექტროენერგიაც, რა მდგომარეობა ამ დროისთვის რუსთავში, ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი საუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. ჩვენ ახლა მეშვიდე მიკრორაიონში ვიმყოფებით, სადაც წუხელ ძლიერმა ქარმა ერთ-ერთ საერთო საცხოვრებელს ჭერი ახადა. ლითონის ფირფიტება გვერდით მდგარ კორპუსში, ფანჯრები ჩაამსხვრია, ასევე დაზიანებულია ელექტროსისტემა და გასადენი მილები. ჭერის ვარდნისას ეზოში მდგომი ორი ავტომობილიც დაზიანდა. საბედნიეროდ შემთხვევისას არავინ დაზარალებულა. ამ კორპუსში 40 ოჯახი ცხოვრობს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბოლოს ჭერი საკუთარი სახსრებით 4 წლის წინ შეაკეთეს. წუხელაქი იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბანო მერაბიშვილი რუსთაველებს პრობლემის დროულად მოგვარებას დაპირდა. კომუნიკაციები გაზის და წყლის მილები საქართველოს ასევე სარდაფებში შეუვარდა ძალი და ჰქონდათ ყველა კომუნიკაცია უახლოეს დღეებში აღუდგება ამ კორპუსს და ასევე ჩვენ ავხსერთ იმ ზარალს, რომელიც არის და ამ ექვსივე კორპუსი, აი ეს ექვსივე კორპუსი შოლდ, რომელიც სამ სიკი ზონაში, რა თქმა უნდა, ბევრი დაზარალდა მესხიშვილის ქუჩაზე, თუმცა აქ იყო მაინც ეპიცენტრი ყველა მოქალაქეს საქართველოს ხელისუფლება დაეხმარება. რუსთავში უკვე პრაქტიკულად დიდ ნაწილში აღდგა ელექტროენერგიის მიწოდება. ეხლა წვიმის გამო გართულებულია, ასე ვთქვათ, აღგენთი სამუშაოები ელექტროენერგიის, იმიტომ რომ ბევრი წაქცეულია, ასე ვთქვათ, ბოძები წაქცეულია და ამიტომ უსაფრთხოების მიზნით ენერგეტიკოსები თავსიკავებენ ეხლა დენის ჩართვისაგან, მაგრამ ხვალ პრაქტიკულად ბეგადები ჩამოვადა, ყველა ელექტროგადამცემი ხაზი აღდგება. ამ წუთებში აქ სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება ქალაქში არსებულ ზოგად მდგომარეობას, საგზაო მონაკვეთებზე ტრანსპორტის გადაადგილება აღდგენილია. ქალაქის ელექტრო და წყალმომარაგებაც ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. რუსთავის სტიქიის დეტალებით თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სტიქიის შედეგებს ებრძვიან ყვარელსა და ლაგოდეხში. წუხანდელი ძლიერი წვიმისა და ქარიშხლის შედეგად ათეულობით საცხოვრებელი სახლი დაიტბორა. დატბორილია ასევე საკარმიდამო ნაკვეთები და განადგურებულია მოსავალი.